დილამ შვიდობის. კაი ამინდია ხალხო, აი. მართლა კაი ამინდი, რავი ჯერჯერობით. მაგრამ აიცი როგორი სუსხია აქ გემრიელი. ეს უნდა გავფინო. დილით ადრიანაც ვიქალე და ტერიტორია დავალაგე. მოვწყედა რამე, აი ქითაყრია ფოთლები და ამას რო გავიტან. კიდე დავალაგებ. დღეს მინდოდა ბაზრობაზე წასვლა, მაგრამ ძალიან მაგრად მეწარება, ძა. რადგან დღევანდელი დღე ვარ სახლში, ვიყო სახლში. იმიტომ რომ არანაკლებ საქმე მაქვს დღეს. პირველ რიგში თავმტკივარ, ვიცი რატო და წამალი კი არა და ყავა უნდა დავლიო. მეორე რიგში ტელეფონი აქ დაჩვენი მაინც. მეორე რიგში კიდე დღეს რა ბევრი საკმაოდ საფრისა მაქვს რა საქმეები. გარეთ დავლიოთ ესე ჩათბულებულებმა. ეხლა რა საქმე არა მქონოდა. დავწობოდი და დავიცინებდი, საწოლი ავალაგე, ვარ დავწოლილი. ჩემ თავს არ ვენდე და მეთქი ზოეჭველი დაწვება და დადაბა ეხლა ქალო მეთქი და ავალაგე რომ სულმა არ წამძლიოს თქო. ასე. ზამთარი რომ მოდის, რაიმე ხალხო იცი რა მომდის. სულიერად და ფიზიკურად ვნადგურდები. ესეც საერთოდ შეყო. წარმოვიდგენ რომ სადღაცას თოვლი უნდა მოვიდეს. ვარ მაქვს პატარა კოზები დარეწყილი. კაი ამით ჩავყაროთ. აშენიძლია ზამთარი. თოვლი მიყვარს ძალიან. მის სილამაზეზე გიждები. სისპეტაკეზე და სისადავეზე და ყველაფერზე ვიდეოებში და სურათებში. ჩემგან შორს. აი ხო იცით შორს და კარგათო სიტუაცია როა. შორს და კარგად. აი ეგ დამოკიდებულება მაქვს. მაგაზე. ერთი წლის მანძილზე პირველად ვარ სახლში 4 შაბათს. კაი ყოფილა. ესე იგი დღეს მაქვს, არა, მაგას გარეთ რო გავაკეთებ, ეხლა ეს აშიშრინდება. ალას დავალე ცოტა აზრზე მოვალ გამოფხიზლდები და აი ელემენტი რო კაი მუშა ელემენტი გაქვს, ხო იცი? აი ეგეთ სიტუაციაში და შევიქროლო. ჯანში მცივა ხალხო ჯანში. ჩემი ხალათი არის გარეცხილი ხალხო და კიდე კაი მოასწრო გაშრობა თორე თუ ეხა მოვკვდებოდი. კი მაქვს ის მეორეები, მაგრამ თხელებია. ეს ძალიან მიყვარს. თან ისინი მოკლებია ეს კოჭამდი არ არის, მაგრამ მუხტს ქვემოთ არის და კაია. ოღონდისა ხალათ მოძულე საზოგადოებისთვის არ არის კარგი. ავა დავლიოთ, გარეთ ცივა, მაგრამ ხალათი ხო გვაქვს. აუ ის ცუნა გამერეცხა. ის გავრეცხე უკვე გავფინია ის. გარეთ დახტირობილა იმის გადასაფარებელი, რა თითქოს ყოველ მესამე დღეს ვრეცხავ ხოლმე, რომ ჯერ ის მტვერი მაინც ედება რაღაცა და მირჩენია ხოლმე, რომ სუფთა იყოს, რომ ჯერჯერობით გამოვიყენო კიდე რა, თან პლოშეტკის ქვეშ
ანუ ზემოთ უფრო ასხავს ხოლმე წვიმა და იქ არა და იქ უფრო გამოსაყენებელი. თან იქ მაღლა ხა საწოლებს რაღაცებს შევიტანო, ნალიჟანკა და მატრასი დავტოვა, გარეთ ბროშატკაზია ესე. ჯერის რო გამომადგება ხოლმე თუ ვინმე დარჩება და შევიტან ხოლმე შიგნით და ნუ ზამთარი მოუწია, თორე გაზაფხულში უფრო გამომადგება. ბავშვები გაერთობიან ხოლმე გარეთ. მინომით უმეტეს წამოკოტრიალდება. გაისუნი. ბოლომდე არ ვადუღებ. აი ასე. თავარი ხა ჩვენ ისე გავიტანოთ ეს რომ ზედ არ დავინთქიოთ. მოდიო ამით გავიტანო. ეს მაჩუკა სოფო. და ცოტა პატარა, ანუ საამისოა რა. და ამითო დავიდიოთ ახლა. თქვენ ჭირბე ხა. არ მიხათ მაო, ესაო, ისაო, რასა იგეხა, რომ ჟერი ჭირბე სახში ვარ. ფაქტიურად ჩათვალეთ რომ მეზობელთან გადაველი ყავას. ისი ალიშკი სახში იქნებოდა, მაგრამ მე დავღვარე ხალხო. მაგრამ არა აუწიწლებით არა მომისხია და არა უშორეგებით გაკაჩავით ხა. სად დავსხდეთ? იმათთან? თუ აქ სარკისთან. მაგრამ ის რო არ მაქვს შტატივი. შტატივი რო არ გვაქვს. ერთი რა. ამ კუთხესთან ეს არ გამოჩნდება თქვენთვის, მაგრამ ხო ვიცი რომ ლამაზად ინტერესებსო. თქვენ მიგაყვდებთ? აი ეგ. ასე. შვენივრად. ეხა დაველოდები სანამ ქოჩორზე მზი არ ამოვა. აი მარინას კაბა მაცვია ხალხო ფუმფულა თბილი დედას კეპიცები თუ ყველაფერი გაბიტება. ეს ყოველი მიშლის. თქვენთან დიდი ბოდიში მარ ეს თუნდა წამოვიფარო. მაგრამ ამას აზრი არ აქვს. აი მე შორი და სუშედი ბრალი. ხო, დღესაც მიდიოდი ბაზრობაზე გეტყვით. არ ვიცი თუ მომიარეს წავალ, მაგრამ უფრო არ ამგონია. იმიტომ რომ ძალიან მაგრამ ეზარება. დღეს რატომ მივდიოდი ბაზრობაზე და მივდიოდი რომ ზომა ამეღო ამის ფარდის სიმაღლე და ბარე მეთქი შევკერო. ხო და მივხვდი რომ მაგრამ ეზარება. რადგან ერთი დღე ვარ სახლში, მაგრამ ეზარება და სამაგისო შაბათი კვირა წინ არ არის ხო სახლში ვარ, შაბათი კვირას ყველა ვარიანტი სახლში ვარ, შაბათი კვირას არ მუშაობ. ხო და რაც შეეხება ჩემი მუშაობის დღეებს, ხვალე რომ მუშაობ, ვიცი, მაგრამ რაღაცა ისეთი პირი უჩანს თითქოს რომ 3 დღე კი ვიქნები. ჩავტენოთ ეს. მაგრამ ეს 3 დღე იქნება მოძრავი, ალბათ, რა ვიცი. ტორტი როგორ იქნება, ალბათ მაგის მიხედვით. დღეისა მზათა მაქვს და ხვალისა 12 საათზე უნდა და დილით გავაკეთებ. მანამდე ალბათ დღესაც მივაშეკვეთები და ხო აი ეს ფოთლებიც ავიღო ბარემ და ვაიმე ცოცხი ხახო ცოცხი უნდა ვიყიდო ტარით ვაფხაკუნებ. და გამიმართლა თუ ის ნაგავი ავიღე, რასაც ვებძვი. ცოცხი მინდა. მაგრამ ვაიმე, აი არ ვიცი, საშინელება იყო ის ცოცხი, რაც მე ბაზრობაზე ვნახე. არ ვიცი გითხარით თუ არა, ერთ პირზე რო გაშალო, ძალიან რო გაშალო, რომ რაც შეიძლება განიერი გამოჩნდეს ცოცხი, ეგ იყო შეკერილი, აი. ეგეთი რამე არ მინახია. განა რამდენი ხნის წინ ვიყიდე, მანდ ვიყიდე თუ სამგორში არ მახსოვს.
ასეთი არაფერი, უბედურობა ცოცხლზეც ეკონომია შეიძლება, აი გებიძები თავიდან ბოლომდე რომ იმ ცოცხლით მე ეზო დავგავო, თუ ტარი შემრჩეს. კი არ გატყდება, გაცვდება. აი ამ ცოცხლს იმიტომ ველები, რომ კაი ჯანიანია. მაგრამ არ შეუძლია ვაფხაკულებ მართლა. და მეთქი ცოტა და კი გავიდე ცოტა ტარიღაბა. და ქვემოთ ბაზარში ბიჭებს აქვთო და გუში რომ მოვიარა თუ არ შევედი. ანუ გუშინ წამოვედი ფეხით ღამე. შვენივრად ვიმგზავრე ლამპიონების ფონზე. კაიო. და მიხარი მაგდე ფეხით არ მივიდე მართლა, ოღონ მართლა. აი ეს რა ბუმბულივით ამა გამოშველი. ხო და კაია რა, საღამოს ვარჯიში იყო ერთგვარი. ხო და იქ აქვთ ცოცხი ბიჭებსო. მაია მითხრა, მაი, ხო შენ მითხარ. ხო და რომ იყიდა, კაი იქნება და წამოვიღებდი ხელით მე რა მოხდა. ახლა ვიღაცა რო შევხვდები და მეტყოდა ბარაშვები, ვეტყოდი, აი გამიფუჭდა ცოცხი და ფეხით მივდივარ. ცოცხი გაფუჭებულია თქო. უი, დღეს ვარ დაპატიჟებული მაგნოლიაში. საღამოს 7 საათზე დაპატების დღეს. მაი გილოცავ, არ ვიცი მიყურებ თუ არა, გილოცავ. ბედნიერი ადამიანი ყავი, ძალიან კარგი ადამიანი ხარ და პოზიტიური ენერგიით სავსე და რა მთელი ცხოვრება ასე იყავი. ჯიგარი ხარ. იქ ჩემთან ამშობ. ახლა უკვე თანამშრომელი. ხო და რაზე ვფიქრობ რა დაიცი იქ მითაგითხა. დღეს უნდა მოიტანონ საძინებელი. აი მოიტანოთ გუშინ. გუში ხო უარი უთხარი, რატო უთხარი უარი? პრინციპში აღარც დაურეკია თუ რა შემთქვა. ხო და საათი არ ვიცი როდის მოიტანენ. ასე თუ ისე სახში უნდა ვიყო. მაგრამ ლაშა თუ იქნება სახში, მე არა ვარ საჭირო. ამიტომ მაქსიმუმ 12 საათამდე დაველოდები, რომ ხატიას უნდა გავაგებინო, ველოდება. დრო თუ წავალთ. თუ არ წავალთ, არ წავალთ. ხო და ძალიან მთელი გულით მინდა, ხო იცით მე მაგნოლია როგორ მიყო. ხო და თან ფიქრობდი საჩუქარი რა ვაჩუქო მეთქი მაი. ისე მაგ ფიქრი. ისი არ არის გამორიცხული, რომ მეორე ვიდეოზე ვთქვათ ბაზრობაზე ვიყავი მეთქი. ნამდვილად არ არის გამორიცხული. ეხლა შეიძლება წამოხდე უცბად. მოვფუცო ესენი. ხო და ისა. ავიღფარდი ზომა და გავკრა. შანსი არ არის 12-მდე არავინ არაფერს არ მოიტანს, რა სისულელი. ნეტა 4-ზე მოიტან. და აი 4-ზე თუ მოიტანენ, მაგნოლია მაინც 7-ზე იწყება, 6-ზე, 7-ზე. თავისუფლად მოვასწრებ. ხო და ესე ვურჭოფობ რა, უბრალოდ ჩემზე არ არის დამოკიდებული. პრინციპში ჩემზეც არის დამოკიდებული. იმ ხრივ რომ ხა ლაშა რო სახში იქნება, მე აღარ ვიქნებ. საჭირო და პრობლემა არ იქნება. ეგა. აი მე მზეს ველოდები ხალხო, მზეს ველოდები სად არის? ალბათ ერთი კაი ქარი და ერთხელაც რომ მოძდებს ფოთოლს აქ ტერიტორიაზე, მე აღარ იქნება. ხო რა ვიცი, ნახოთ აბა დღეს არ. კი, აი ხო გეუბნებით, აი ესეთი სიტუაცია არ მიყვარს ხოლმე, რომ ვიცი რომ რაღაცა უნდა გავაკეთო, მაგრამ რომ მეზარება ცალკე იქ თემა იყოს, თალაც შენზე რო არ არის დამოკიდებული. თან რომ რაღაცა აი ბაზრობის ამბავს გეუბნები, მაგრამ შეიძლება უცბად ჰოპ და აი გაუკოლობაში ყოფნა არ მიყვარს რა. და მე მგონი სადღაცას გავუვარდები დღეს. პირველად მინდა დავდგა საჭმელი, თუ რომ მოვიგე მე დავდგა. ვაფშე მივდივარ. აი ეხა კაი ის მინდა ვიღაცა შემომილაწულოს ერთი რომ ერთ აზრზე დავდგე. აუფისო ერთ-ერთი მოდით რა. მე როგორ ტკბილათას წინოთ. ორი მაღლა, ორი დაბლა. ის ქალბატონი არ ვიცი სად არის, უკარება რო ყო. ეხა კალთაში აქ ჩაგიხუტებოდი და ჩავთბებოდი.
ეხლა რაც შეეხება ბანკეტს. როგორც გავიგე, უკვე იჯავშნება წარმოიდგინეთ. ოქტომბერია, კი და ნოემბერია. ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისი. ან მაისში, ან ივნისში ხოლმე, ხო ეგა? ბანკეტობა. უფრო ივნისში. 8 თვით ადრე. ჯავშნიან, რავი, რესტორნებს, აი სახლებს რო ქირაობენ, მოკლედ. ხო და ჩვენ ჯერ არც გაგვიღვიძია ჩვენ. და ჩატში ვარ ჩავაგდო მეთქი, რომ ვინ რას როგორანაირად აკეთებს. თან ის რომ არის ყავთ ჩვენ მშობლები, რომლებიცაც ანუ სხვა ბავშვები დიდები ყავთ და გამოცდილება აქვს და ანუ იმათი ის ყველაზე მთავარია რა. რას როგორანაირად იტყვიან და მთავარია რომ ჩავაყალიბდეთ ერთ აზრზე, წესიერ აზრზე და ისეთ ზიარა რომ იმისთანა გაბერილი ფასები დაგჭირდეს რომ რავი თირკმელა შეიძლება ოჯახის წევრებმა რომ ერთად ჩავაბაროთ არ გვიყოს. ეგეთი რავი არის. ხო და მე მგონი დრო არის რომ მაგაზე ვიჭორაოთ. ან სკოლაში, უფრო სკოლაში. სადღაცას უნდა შევიკრიბოთ რა. ზოგადად როდესაც კრება იყო ხოლმე ბოლო ხანებში, ხა მე 12-ში ვიღა მივადა. კრება რო იყო ხოლმე, მაქსიმუმ 5-6 მშობელი ვიყავით ის, ვინც ყოველთვის ვიყავით. შარშან პროტესტი გამოვთქვი და აღარ მივდიოდი კრებაზე. მაგის გამო. კრება თუ უნდა იყოს, კრება ყველასთვის. და არა იმ ერთი და იგივე მშობლისთვის. რა უნდა იმას კაცო ისა? დაწერო ჩატში მე. აბა გოგოებო რაო? ნუ ნანა უნდა გაგამწარო, ხო ეზარებოდა ხოლმე მოსვლა. აბა რაო, მანანიკო რა თქვეს? ჯარი რო დაგეწო, წამოდი და გაიგე. აი ეს კაცრი ვარ. აი ესე ცოცხალი თავით არ ავდგები, სანამ აი ტერიტორიაზე მზი არ გამოჩნდება და იმასაც რო ეზარება ამოსვლა. ჰა? რასაჭველი გავაკეთოთ ხალხო დღეს რა კომბოსტო კიდე დამრჩა არა გუშინ მაიამ გამომიტანა ვაიმე რასაცილო ვარი გამოვედი ალბათ 10-15 ნაბიჯი გადმოვდი და გამოვარ და მაია კომბოსტო მანალა დაგრჩა შეიძლება გოგო მე ვთხარი თებლის ფეხით უნდა ვირო კომბოსტო მატარებინე წითელი ბანტით მე წავიღე ფარგაფუჭრება მე ვთხარი რასაცილო გოგო დაგრჩა კიდე დაგრჩა კაი იყავა, მაგრამ მალე გაცივდა სიცივეში გარეთ აღარ უნდა დალიო. ოთახში უნდა აიტანო. ჰამაკი უნდა გამერეცხა ადიელას საერთად და დამავიწყდა. და აი საფხულის ფარდა უნდა ჩამოვხსნა კუხნაში. უკვე ფეხებში მედება აღარ არის საჭირო და შევინახა ვარ გადავაგდებ, იმიტომ რომ არ არის გადასაგდები. არ არის დაზიანებული. და თუ მეორე წელს ახალს ვიყიდი და ვიშოვი კიდე სადაც იყო იქნება ალბათ ხო და ნელა დავიწყებთ მომავალი წლისთვის ალბათ საბღაცაი რომ მაგრამ არ ვიცი ხარ როგორ იქნება იმიტომ რომ ბანკეტი ემთხვევა გარეთ ოთახის რემონტიც ხო გვინდა რა და გარეთ ოთახის რემონტიც გვინდა და როგორ დაემთხვევა კაცმა არ იცის რაც შეეხება ჩემს აი გრძნობ რაღაცას ჯერ თავისთვის არ და როდის მაკიულებს კაცმა არის ადემანანი ახლა ტიტილები ყავს სამოსაშვები კოხის იმზე გამოჩნდა თუმცა მაინც არ მივდივარ სანამ აი იქ არ დავინახო ზეს ჩამოვიტანდი რა ძალაგები მაგზელი ისა ეჩი გამოიყენე გუშინის შტატივი თუ სელფის ჩოხი ხო სად არის ზუქანო მუერა მოდი ჩემთან გეხვეწები რა ზუქანო მუერა მოდი ჩემი გოჭი ბიჭო მოდი რა ჭებოლა მასო მე ძახა თრითინას კუდი აქ ამკატას და
ტაველი ხალხმე ხლა რომელია საათი მიჩაკ რომელია 10 საკლე 25 წუთი აბა 10 საათამდე როგორ ვიმუშავებ 25 წუთშიამდე რამეს მოვასწრებ და გადავწყვეტავ წავალ თუ არა კაი იქამდე რა თუ გაკეთდა ვიდეო აბა მოლ ვიდეომდე დაგეშვიდობით ნახოთ თუ წავალთ ან მაგნოლიაში ან ბაზრობაზე და ან თუ მოგვიტანენ დღეს ყველავარიანჩი უნდა მოიტანო საძინებელი და ნახოთ რა როგორ და რანაირად განვათავსებთ აბა ჰე